დავიწყებთ მაშინ სამი სკოლა Skype გაკეთილს ვაკარებთ დღეს ესენი ეს სკოლები არ ფოთის ნომერ მესამე სკოლა ქალბატონო მზია მომაშველე თქვენ რომელი სკოლაა ფოთის ნომერი მეორე საჯარო სკოლა დიახ და წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ჯგალის საჯარო სკოლა იმედია ქალბატონი მზია მიქავა შემოგვიერდება თბილისიდან ჩემმა მოსავლებმა წაიკითხეს წიგნი Harper Lee-ს დუმოკლავ ჯაფარას და ისე გამოვიდა რომ ფოთელებმა ფოთის მესამე სკოლამაც ეს წიგნი აერჩია დუმოკლავ ჯაფარას. ასე იყო შევარჩიეთ ამერიკული წერილის Harper Lee-ს რომანი დუმოკლავ ჯაფარას. ეს წიგნი ახლოს დიდი პოპულარობით სარგებლობს. რადგან ჩემთვის პროექტზე მუშაობა ძალიან საინტერესო იყო. ჩვენმა კლასმა იმომსახურა ამერიკაში, კერძოდ ალაბამის შტატში. მოგესალმებით. ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ ქალბატონოსას ამ პროექტის ორგანიზებისათვის, რადგან უწუხელად ჩემს ბავშვებთან ერთად გეუბნებით, რომ ამ პროექტმა ჩვენი ურთიერთობა, ჩემი და ჩემი ბავშვების ურთიერთობა ერთმანეთის მიმართ შეცვალა უფრო რაღაც კომუნიკაბელურები, გულისხმიერები გავხდით და გარკვეულ წილად ალბათ მათაც იგრძნეს რა არის წიგნის ძალა და აქედან გამომდინარე ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ კითხვას, კითხულობთ იმისათვის, რომ შეგვეძლოს ხვისი მოწმენა, ხვისი გაგება, ვიყოთ უფრო კომუნიკაბელურები და რა თქმა უნდა შეგვეძლოს საკუთარი აზრის გამოთქმა და ეხა მოусმინოთ ჩვენს მოსწავლეებს, ისინი გამოთქვამენ საკუთარ შეხედულებებს, წაკითხული ტექსტის და არა მარტო ტექსტის, აი ამ პროექტის მიმდინარეობის დროს ჩატარებული სამუშაოების ჩვენი ურთიერთობების შესახებ. მადლობთ. მოგესალმებით, მე ორთონი გოჩიგავა. როდესაც ლიტერატურული მოგზაურობის შესახებ შევიტყვე, მივხვდი რაოდენი პასუხისგებლობა უნდა მეკისრა იმისათვის, რომ მიმეხსია დასაქმული მიზნისისთვის. ჩვენი მიზანი კი პროექტში იყო ერთმანეთისათვის საკუთარი გამოცდილების გაზიარება. როგორც სტეფან ცვაიგი ამბობს, საკუთარი მეს გაფართოების წინდასაც წინდა სკოლის წიგნები გვიგუებენ. ამდენად ჩვენ წავიკითხეთ ჰარპერის მომოკლავ ჯაფარას, გავიცანით ამერიკის ისტორიას. პროექტი ლიტერატურა და მოგზაურობის დახმარებით ვისწავლეთ ჯგუფური მუშაობას, ხვისი აზრის პატივის თემა, გავხდი უფრო კომუნიკაბელური და განვითარდა ჩემი აზრის სწორად დაგმოცემის უნდა. ციგმა დავაფიქრა ჩემს დაშვებულ შეცდომებზე და მივხვდი, რომ ამ ქვეყნან ყველაზე მთავარია სიყვარული და სამართლიანობა. ციგნით შედენილი ცოდნა ღრმა და საფუძვლიანი. კავკასიური ტრანზისტორი და ასე ანა ფანკი, ხოლო ბოლო ჯგუფმა დაამუშავა ფენიქსის ქალბატონ მზია სირაძეს მოუსმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით ქალაქ ფოთის მეორე საჯარო სკოლის მერვე კლასი. სამოგზაუროთ იაპონია ვირჩიე. აღმოჩნდა რომ ძალიან ცოტა რამ ვიცით ამ ქვეყნის შესახებ. იაპონელები თავიანთ სამშობლოს ნიპონს უწოდებენ, რაც მზის წყაროს ნიშნავს. უბრალო ნაბიჯებით სასმწველების დაოცება გამოიწვია იმან, რომ ატომური ბომბით განადგურებული ქალაქების ქვეყანა ფერფლიდან აღდგომა მოახერხა. ქვეყანა, რომელსაც თითქმის არ აქვს ბუნებრივი რესურსები, დღეს მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ინდუსტრიული სახელმწიფოა. თითქმის განუშორებელია იაპონია და საკურა, იაპონია და სუმო, იაპონია და სამურაი. ბაჯაღლოს იმოვნება განვიცადით, როდესაც დროსა და სივრცეში განფენილი დიდი ცივილიზაციისა და კულტურის წიაღში აღმოცენებულ პოეტურ სამყაროში შევიხედით და გვინდა კითხვისაგან მოგრული აღტაცება სხვებსაც გაუზიაროთ. ალუბლებო, ყვავილებით მიწა დათოვით. დაფარეთ ჩემგან წასასვლელი ყველა ბილიკი. ჩვენ შორის უცხო არავინ არის. ყველა ძმები ვართ ერთმანეთისა. ამაყოლებული ალუბლების ქვეში.